ამ ვიდეოში მინდა კარგად გაგაგებინოთ თუ როგორ არის დაკავშირებული ერთმანეთთან ბინომიალური თეორემა და კომბინატორიკა. ნამდვილად დავიწყებ, ცოტა მოსაწყენი შეიძლება გახდეს თავიდან, იმიტომ რომ სხვადასხვა ფერში მომიწევს ერთი და იგივე დაწერა, ერთი და იმავე დაწერა. მაგრამ იმედია მოითმენთ. ესე იგი, მოდი A + B გავამრავლოთ A + B-ზე და ეს კიდევ ერთხელ გავამრავლოთ, მოდი ცისფერ ფერს ავიღებ, ისევ A + B-ზე. ახლა მოდი ავდგეთ და ეს რას უდრის გადმოწეროთ თქვენ, ანუ ნელ-ნელა გავშალოთ, გავხსნათ ფრჩხილები. მოდი ჯერ გავხსნათ A + B ყვითელი რომელიცაა, აი ეგ. და რა იქნება ეს, რის ტოლი იქნება ეს? ეს იქნება A ჯერ A + B, აი ეს მწვანე A + B. მერე ამას დამატებული B ჯერ ისევ ეს მწვანე A + B, A + B და ეს ყველაფერი გამრავლებული, ეს ყველაფერი გამრავლებული აი ცისფერ A + B-ზე. A + B. ასე. ახლა მოდი ესენი გავხსნათ კიდევ უფრო უკეთ. მაშინ რა გვექნება? A გამრავლებული A-ზე, მერე ამას დამატებული, მოდი იგივე ფერითვის ამ კარგი, ესე იყოს. ამას დამატებული A გამრავლებული B-ზე. შემდეგ ამას დამატებული B გამრავლებული A-ზე. B გამრავლებული A-ზე და პლუს B გამრავლებული B-ზე. მნიშვნელოვანი არის, რომ ფერები ესე შევინარჩუნო და მაგითომ ვაკეთებ ამას. ესე იგი, და ეს ყველაფერი ისე მრავლდება A-ს პლუს B-ზე. აი ესე. და ახლა მოდი ამასაც გავხსნი, ამ ფრჩხილებსაც გავხსნი, ანუ A-ზე და B-ზე გადავამრავლებ ყველაფერს. მაშინ მექნება ასეთი წევრები. პირველი წევრი იქნება A ჯერ A ჯერ A, ხო? შემდეგ მეორე წევრი იქნება A ჯერ B ჯერ A. ესე იგი, ჯერ ყველა წევრი გამრავლებული არის აი ამ ლურჯ A-ზე. შემდეგი წევრი იქნება B გამრავლებული A-ზე და გამრავლებული ისევ A-ზე. შემდეგ მოდის B გამრავლებული B-ზე და გამრავლებული ლურჯ A-ზე და ეხლა ეს ყველაფერი ლურჯ B-სთვის. აუცილებელი არ არის, მაგრამ ძალიან მგონია, რომ ძალიან ლამაზად წარმოჩენს რაღაცას და ამიტომ მინდა, რომ ესე წერო და იმედია არ მოიწინეთ. ესე იგი A გამრავლებული A-ზე და გამრავლებული B-ზე, იმიტომ B-ზე გამრავლებთ. შემდეგ პლუს ამას A გამრავლებული B-ზე და გამრავლებული ისევ B-ზე. შემდეგ პლუს B გამრავლოთ A-ზე, აი ეს წევრი მრავლდება B-ზე, გამრავლებული B-ზე და ბოლო წევრი. პლუს ამას B გამრავლებული B-ზე და გამრავლებული B-ზე. ახლა რატომ დავწერე ეს ყველაფერი? რატომ ვიწვალე ამდენი? თუ დაუკვირდებით და ეს ფერები კარგად წარმოაჩენს, ნებისმიერი ერთი კონკრეტული წევრი რომ ავიღო აი აქედან, აი ამ ნამრავლიდან, თითოეულ ამ წევრში შედის მხოლოდ ერთხელ. აი მაგალითად რომ ავიღო ყვითელი წევრი, ხო? ანუ განა A + B გულისხმობ, აი თვითონ აი ამ ყვითელ ფრჩხილებს, ან აი ამ მწვანე ფრჩხილებს. ანუ რომ ავიღო ნებისმიერი წევრი, აი ამ ფრჩხილებიდან აუცილებლად მხოლოდ ერთი წევრი მექნება აქ. ამ ფრჩხილებიდანაც მექნება მხოლოდ ერთი წევრი და ამ ფრჩხილებიდანაც მექნება მხოლოდ ერთი წევრი. ნებისმიერ ადგილას რომ დავაკვირდეთ, თითო ყვითელი მხოლოდ, თითო არის მწვანე და თითო არის ლურჯი. ესე იგი, კარგად არის წარმოჩენილი ის, რომ მე მაქვს რაღაც რაოდენობა წევრები და ყველა შემდგარი არის აუცილებლად მხოლოდ ერთი ყვითლისგან, ერთი მწვანესგან და ერთი ლურჯისგან. ახლა თუ დავაკვირდებით, აი მაგალითად პირველი წევრი რომ ავიღოთ, პირველი წევრი არის მარტივი, ეს არის A კუბი, ხო? A ჯერ A ჯერ A. მაგრამ ახლა მეორე წევრიდან უკვე საინტერესო რაღაცას ვამჩნევთ. მეორე წევრი რა არის? A კვადრატ ჯერ B. შეიძლება თუ არა რომ კიდევ მქონდეს მე A კვადრატ ჯერ B, ანუ ეს არის ერთი ცალი A კვადრატ ჯერ B, ხო? კიდევ მაქვს თუ არა A კვადრატ ჯერ B. აი ესეც არის A კვადრატი და B, ხო? იმიტომ რომ 2A არის და 1B. ესე იგი ესეც არის 2A და 1B. და შემდეგ აი კიდევ ერთი წევრი, რომელიც არის A კვადრატ ჯერ B. დანარჩენები უკვე აღარაა A კვადრატ ჯერ B. ესე იგი მე სულ აქ მაქვს 3 ცალი A კვადრატ ჯერ B. ახლა თუ გახსოვთ ბინომიალური თეორემა, მართლაც რომ გავშალო ეს, თავიდან მექნება A კუბი, მერე მექნება 3 ცალი A კვადრატ ჯერ B და ასე შემდეგ. ანუ კოეფიციენტი A კვადრატ B-სთან იქნება 3. ახლა ეს რამენაირად შეიძლება თუ არა უკავშირდებოდეს აი ესეთ რაღაცას? 3-დან 2, ანუ ეს კომბინატორიკული, ანუ ეს კომბინატორიკიდან არის უკვე შემოსული. ანუ 3 ვარიანტიდან 2-ის არჩევა იგულისხმება, ხო? 3-დან 2, აი შეიძლება ესეც დაწეროთ ხოლმე C, C 3-დან 2, აი ესეც წერენ ხოლმე. ესე იგი 3-დან 2 A კვადრატ B. A კვადრატ B. აი ესე. რამენაირად შეიძლება იყოს თუ არა ეს კავშირში? Ну, ფაქტია, რომ 3 ამის ტოლი არის ნამდვილად, იმიტომ რომ 3-დან რამდენი ვარიანტი მაქვს 2-ის არჩევის, მაქვს ზუსტად 3. ანუ C 3-დან 2 იგივე რაც აი ეს 3-დან 2, ასეთი აღნიშვნითაც წერება და მე ამ აღნიშვნას გამოვიყენებ, ტოლი არის ზუსტად 3-ის. მაგრამ ეხლა რამე ლოგიკა არის თუ არა ამის უკან, ანუ იქნება უბრალოდ დამთხევა, ხო? ამიტომ მოდი ვიმსჯელოთ.
ახლა შევხედოთ, აქ მაქვს მე თითოეულ წევრში მაქვს მხოლოდ 3 მამრავლი. და მე თუ მინდა რომ მივიღო a კვადრატ ჯერ b, ჭირდება რომ 2 ცალი იყოს ამ 3-დან მხოლოდ a. მხოლოდ 2 ცალი. ახლა რამდენი ვარიანტი მაქვს იმისა, რომ 2 ცალი იყოს 3-დან a? რამდენი შესაძლო ვარიანტი მაქვს ამის? სულ მაქვს ასეთი 3 შესაძლო ვარიანტი. ერთი ვარიანტი არის რომ პირველი წევრიდან და მეორე წევრიდან მქონდეს a. მეორე ვარიანტი არის რომ პირველიდან და მესამედან და მესამე ვარიანტი არის მეორედან და მესამედან და ზუსტად ესე არის აქაც. ნუ თანმიმდევრობა შეიძლება სხვანაირია, მაგრამ რა დავაკვირდეთ, ერთი ვარიანტი არის პირველი, აი ეს ყვითელი A და ლურჯია კომბინაციაში, მეორე არის მწვანე A და ლურჯია კომბინაციაში და მესამე არის ყვითელი A და მწვანე A კომბინაციაში. ანუ ყველა კომბინაცია გათვალისწინებული ისეთი, რომ მქონდეს ზუსტად 2 A და მქონდეს 1 B, ანუ B, რომ გამომივიდეს A კვადრატ ჯერ B. სოთაშორის თუ დაუკვირდებით, ეს გამოსახულება სხვანაირად შემეძლო ჩამეწერა, მაგალითად შემეძლო ჩამეწერა ასეთი რაღაც, რომ 3-დან 1 a კვადრატ ჯერ b ტოლი არის 3-დან 2 a კვადრატ ჯერ b-ს. რატომ? ანუ 3-დან 1 და 3-დან 2 ერთმანეთის ტოლია, იმიტომ რომ 3-დან 1-ის არჩევის 3 ვარიანტი მაქვს და 3-დან 2-ის არჩევის 3 ასევე 3 ვარიანტი მაქვს. მაგრამ ამის უკანასხომ არ არის რამე ლოგიკა. არის ამის უკანას რამე ლოგიკა და რატომ? მე თუ მინდა a კვადრატ ჯერ b მივიღო, ერთი გზა არის ვიმსჯელო იმაზე რამდენნაირი ვარიანტი მაქვს A-ს არჩევის, ხო? და როგორც ხედავთ, 3 ვარიანტი აქვს. მაგრამ მეორენაირად შემიძლია ვიმსჯელო, რომ თუ მინდა რომ ამ 3 ადგილიდან მქონდეს მხოლოდ 2 A, ეგ იგივეა, რომ ამ 3 ადგილიდან მქონდეს მხოლოდ 1 B. და მაშინ რამდენი ვარიანტი მაქვს, რომ B მქონდეს? ისეთი, ანუ იმდენი, რომ მომცეს A კვადრატ ჯერ B. ისევ მაქვს 3 ვარიანტი, ხო? ანუ ან მარტო ყვითლიდან მექნება B, ან მარტო მწვანედან, ან მარტო ლურჯიდან და ზუსტად აქაც მწვანე, ყვითელი და ლურჯი. ანუ 3-დან 1 კომბინატორიკული, ანუ ეს კომბინატორიკიდან რომ შევხედოთ, 3-დან 1 გვეუბნება, B-ს რამდენი არჩევის ვარიანტი მაქვს? და მაქვს ზუსტად 3, იმიტომ რომ 3-დან მარტო 1 მჭირდება რომ იყოს B. ანალოგიურად შეგვიძლია შევხედოთ მაგალითად პირიქით B კვადრატიან წერებს, აი ვთქვათ, მოდი კიდე სხვა ფერს ავიღებ, აი ეს არის B კვადრატ ჯერ A, ესეც არის B კვადრატ ჯერ A და ესეც არის B კვადრატ ჯერ A, ხო? ახლა ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს რომ მე მჭირდება მქონდეს 3-დან 2 B, ან 3-დან 1 A. და რა არის იმის შანსი, რომ მქონდეს 3-დან 2 B? რამდენი ვარიანტი მაქვს ამის? ვარიანტები არის ზუსტად იგივე როგორც ამ შემთხვევაში, კომბინაციები. შეიძლება იყოს ყვითლიდან და მწვანედან, ყვითლიდან და ლურჯიდან, მწვანედან და ლურჯიდან, ზუსტად აქ ყვითელი მწვანე, შემდეგ მწვანე და ლურჯი და ყვითელი და ლურჯი. ანუ გამოდის რომ 3-დან 2 A ჯერ B კვადრატი შეიძლება მქონდეს. და 3-დან 2 რას უდრის? 3-დან 2 ვიცით რომ უდრის 3-ს. ამიტომ სულ მექნება 3 A ჯერ B კვადრატი და მართლაც ბინომიალური გაშლისას მაქვს კოეფიციენტი A ჯერ B კვადრატთან 3. ახლა რამდენი ვარიანტი მაქვს თქვათ რომ მქონდეს A ჯერ A ჯერ A? ნუ როგორც ხედავთ მარტო ერთი წევრი არის A ჯერ A ჯერ A. და მართლაც რომ დავფიქრდეთ, აქ რა მჭირდება? რომ მქონდეს A კვადრატი? A კვადრატი რომ მქონდეს. მჭირდება რომ 3-ვე იყოს A. ანუ მე მჭირდება 3-დან 3 მქონდეს A. და 3-დან 3-ის არჩევის შანსი რამდენი მაქვს? მხოლოდ 1, ხო? ანუ ერთადერთი ვარიანტი მაქვს, რომ 3-ვე წევრიდან მქონდეს A. უნდა ავირჩიო უბრალოდ 3-ვე წევრიდან A, ხო? სხვა ვარიანტი არ არის. ამიტომ მხოლოდ 1. შესაბამისად, კოეფიციენტი ამისი არის 3-დან 3 და 3-დან 3 უდრის ზუსტად 1-ს. ამიტომ A კვადრატი არის პირდაპირ წევრი. A, უი, A კუბი უნდა დამეწერა, ხო? ბოდიში. ეს არის ამაზეა საუბარი, A კუბი. ეს არის A კუბი. ახლა, მოდი გადმოვწეროთ აი ეს გამოსახულება, ოღონდ ნაცნობი სახით. ესე იგი, როგორც ვთქვით, A კუბის და B კუბის შემთხვევაში იგივე იქნება ზუსტად, აქ მაქვს B კუბი, B კუბის არჩევის ვარიანტებიც მაქვს ზუსტად 3-დან 3, ხო? B კუბი რომ მქონდეს, 3 არ 3 ვარიანტიდან 3-ვე B უნდა იყოს და ეგეც ერთადერთი შანსი მაქვს, ხო? 3 უნდა ავირჩიო B. და ამიტომ პირდაპირ მექნება B კუბი. ახლა ძალიან რომ არ ავირიოთ, მოდი ავდგეთ და ესე მივყვეთ. B-ს მივაქციოთ ყურადღება და B-ს მიხედვით ვიმსჯელოთ. და დავიწყოთ ასე. პირველი წევრი იქნება ასეთი. 3-დან 0 3-დან 0 A კუბჯერ B ხარისხად 0. ეს რას მეუბნება? ეს მეუბნება, რამდენი ვარიანტი მაქვს მე ისეთი, რომ მქონდეს 3 ცალი A ნამრავლში და 0 B. ხო? ასეთი ვარიანტები მაქვს 3-დან 0. ანუ სხვანაირად რომ დავსვათ კითხვა. მე მაქვს 3 თავისუფალი ადგილი და მინდა ისე შევასო ეს ადგილები, რომ არც ერთი მათგანი იყოს B. ანუ 3-დან არც ერთი B-ს არჩევა მინდა, 3-დან 0 B-ს არჩევა მინდა. ასეთი მაქვს 3-დან 0 ვარიანტი, ხო? ან იგივე როგორც წერთ ხოლმე ჩვენ შემთხვევაში, ან ზოგჯერ ხშირად ესე წერთ, C 3-დან 0 ალტერნატიული აღნიშნაა, ხო? ეხლა C 3-დან 0 არის 1. ანუ ერთადერთი შანსი გაქვს რომ 3-დან აირჩიო 0, ანუ არც ერთი. ერთადერთი შანსი გაქვს ამის. ამიტომ პირველი წევრი მართლაც მექნება უბრალოდ A კუბი. შემდეგ ამას დავუმატოთ, ეხლა რა? ამას დავუმატოთ 3-დან 1 A კვადრატი და B ხარისხად 1.
ეს რას ნიშნავს? ეხლა მე მინდა ისეთი წევრები რომ ორი იყოს A და ერთი იყოს B. ანუ ერთი რომ იყოს B, ეგეთი წევრები მინდა. რამდენი ვარიანტი მაქვს იმის რომ 3-დან მხოლოდ ერთი მქონდეს B? 3-დან 1, ანუ 3. ანუ ეს უდრის 3-ს. და მართლა 3-ის კოეფიციენტი არის 3. ამიტომ A კვადრატ B მექნება ზუსტად 3-ით. კოეფიციენტი იქნება 3. შემდეგ ამას დამატებული 3-დან 2 A B კვადრატი. ახლა აქ 3-დან 2 რატომ? იმიტომ რომ მე მინდა ისეთი წევრები რომ 2 შედიოდეს B და 1 შედიოდეს A. ანუ 3-დან 2 ვარიანტი მაქვს რომ მქონდეს B. 3-დან 2 უნდა ავირჩიო. 3-დან 2-ის არჩევის 3 ვარიანტი მაქვს. ამიტომ ეს კოეფიციენტის იქნება 3. და ბოლოს პირველი წევრის მსგავსად მექნება 3-დან 3 ოღონდ 3-დან 3 A 0 B კუბი. რატომ? იმიტომ რომ ახლა მინდა ისეთი წევრები, სადაც 3-ვე იქნება B და ასეთი მხოლოდ ერთი ვარიანტი არის და შესაძლებლობების რაოდენობა არის 3-დან 3. კომბინატორიკულად რომ დავთვალოთ, ანუ 3 შესაძლო ვარიანტი მაქვს და 3-ვე რადგან მინდა რომ B მქონდეს, ანუ 3-დან 3 უნდა დავთვალო, ანუ 3-დან 3-ვეს არჩევის შანსი რა არის და ეს არის ზუსტად ერთი სტორი. ანუ ერთ-ერთი შანსი მაქვს რომ 3-დან 3-ვე მქონდეს B, ხო? უნდა შევავსო 3-ვე. ამიტომ აი ეს ზუსტად შეესაბამება, ქვემოთ რომ გადმოვწერო, ეს ზუსტად შეესაბამება ბინომიალურ გაშლას. ეს არის A კუბს დამატებული 3-ჯერ A კვადრატ B დამატებული 3-ჯერ A ჯერ B კვადრატი და დამატებული B კუბი. აი ესეთი რაღაცა ზუსტად, იმიტომ რომ 3-დან 0 უდრის 1-ს, აი აქ ეს იგივე რაც 1, 3-დან 1 არის 3, 3-დან 2 არის 3 და 3-დან 3-იც არის ასევე 1 სტოლი. იმედია რაღაც დონეზე მაინც მიგახვედრეთ რანაირ კავშირში არის ბინომიალური ფორმულა კომბინატორიკასთან. და შემდეგ ვიდეოებში კიდევ ამაზე ვისაუბრებთ.